ეს არის გიორგი ხმალაძე. ეს არის რუსთაველი ადამიანი, მისი ოჯახი რუსთაველია, მისი мама ცნობილი არქიტექტორი, დოცენტი, ახლა ალბათ პროფესორი, მაშინ დოცენტი ერქვა სამხატვრო აკადემიის და ადამიანი, რომელმაც დაიწყო თავისი შრომითი კარიერა ჩემი მეუღლის კომპანიაში და შემდეგ უკვე ჩემს კომპანიაში გაზეთ 24 საათში სრულად ახალგაზრდა. შემდგომ გაიარა ძალიან დიდი გზა და აქ ჩემი როლი ძალიან მინიმალური იყო, თუ საერთოდ არანაირი არ იყო და დღეს მისი სახით 2013 წლის სოფლიოს საუკეთესო არქიტექტორი გელაპარაკებათ. მისმა პროექტმა ბათუმის მაკდონალდსი და სოკარი, არ ვიცი ვინც ბათუმში იყავით და გინახავთ, მიიღო სოფლიოს საუკეთესო არქიტექტურული პროექტის წოდება და დღეს გიორგი ერთი კვირის წინ დაბრუნდა, ხო? როდის დაბრუნდა? ერთი კვირის წინ Facebook-ზე თუ არა დაუმეგობრდით და ნახავთ მის ფოტოებს, თუ არა და შემოდით ჩემს Facebook-ზე ოფიციალურზე და ნახავთ ამ ფოტოებს, მან მიიღო ეს დიდი ევორდი, ეს დიდი პრიზი. მე ვთხოვე გიორგის ჩვენთვის ყველასთვის, მათ შორის ჩემთვის, გაეკეთებინა პრეზენტაცია და უკეთეს ადგილს ვერ ვნახავდი, ვიდრე ეს აუდიტორია, ვიდრე თქვენ სტუდენტები, ვიდრე ახალგაზრდები რუსთავის, ვიდრე ეს სასწავლო დაწესებულება. გაეკეთებინა პრეზენტაცია, რა არის თანამედროვე ქალაქი, როგორია 21 საუკუნის ქალაქი, 22 საუკუნის ქალაქი, ქალაქი, რომლისკენაც ჩვენ უნდა ვიოცნებოთ, რომ წავიდეთ. ორ რამეს ვაკეთებ ჩვენ დღევანდელი პრეზენტაციით. ხედავთ, რომ ყველა ჩვენთანგან შეეულია გავხდეთ წარმატებული, ისევე როგორც გიორგია და რუსთავში დაბადება, ან რუსთავში სწავლა, ან რუსთავში ცხოვრება არ არის არანაირი, ინგლისურად ვიტყვი, lack of opportunity, ანუ არავინ არ შეგიზღუდავთ ამ მომავალს და ვერ შეიზღუდება. და მეორე, რომ ეს ქალაქი, რომელზეც ახლა გიორგი ისაუბრებს, ძალიან დიდი ხნის წინ, ჩემმა წინაპრებმა, თქვენმა წინაპრებმა, თქვენმა პაპებმა, თქვენმა ბებიებმა, ჩემმა მშობლებმა დაარსეს, ააშენეს და ძალიან ლამაზ ქალაქად დაარსეს და ააშენეს. და დღეს რა დღეშიც არის ეს ქალაქი, აქ კონკრეტულ გვარებს არ დავასახელებ, ჩემი აზრით არის ამ ქალაქისთვის, თქვენთვის არასწორი და ცუდი. შესაბამისად, თუ რამე გვინდა რომ გავაკეთოთ, ვიოცნებოთ ისეთ ქალაქზე, როგორიც იყო ეს ქალაქი, როგორიც იყო ჩაფიქრებული. ალბათ გიორგი დამეთანხმება, რომ 40-იან წლების ბოლოს, როცა პროექტირება მიდიოდა ამ ქალაქის და 50-იან წლებში, როცა შენდებოდა, ეს ქალაქი იყო სოფლიოს საუკეთესო ქალაქებს შორის, გულისხმობ ახალ ქალაქებს შორის.